გერმანიის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველმა არხმა ეთერში გაუშვა სიუჟეტი აფხაზეთის შესახებ. სიუჟეტის მიხედვით აფხაზეთი საქართველოს სტალინის დროს შემოუერთეს. აღნიშნულმა ფაქტმა გერმანიაში მყოფი ქართველების სამართლიანი წრომა და პროტესტი გამოიწვია, როგორც ცნობილი გახდა სიუჟეტის განმეორებითი ჩვენება კვირას იგეგმება, ჩვენ ლაშა ბაქრაძე შემოგვიერთდება და ამ ფაქტის შესახებ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ მასთან. ბატონი ლაშა პირდაპირ ეთერში გვერდება სკაიპის საშუალებით. საღამომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორ გესმის? საღამომშვიდობისა, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და დავიწყოთ პირველი კითხვით. პირველი კითხვა პრინციპში სანამ ამ ფაქტის პოლიტიკურ შემადგენელზე ვისაუბრებთ და პროპაგანდაზე გადავიდოდეთ, მანამდე უბრალოდ რომ მოგვიყვეთ სინამდვილეში როგორ იყო ეს ისტორია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით 1921 წლის კონსტიტუცია მაგალითად, სადაც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა უკვე არსებობს და ეს ხდება სტალინამდე და უფრო ღრმა ისტორიაში აღარ წავალ. თქვენ რომ გვიამბოთ აფხაზეთის ისტორია სტალინამდე იყო თუ არა საქართველოს შემადგენლობაში. ის ფაქტები, რაც ყველამ უნდა ვიცოდეთ ნამდვილად. იბატონო, ერთს მაინც ვიტყვი ამ გერმანული არხის პირველი არხის შესახებ, რომ საერთოდ ეს სიუჟეტი არ იყო ცუდი, უნდა ითქვას. მაგრამ აი ეს იყო ნათქვამი სადღაც ჩუაში, რომ სტალინმა შეუერთა საქართველოს აფხაზეთი. ეს რუსული არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ნარატივი ამ ბოლო დროს ძალიან აქტუალური გახდა, რასაკვირველია მას შემდეგ, რაც აფხაზეთი ასე ვთქვათ ცნო რუსეთმა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, მაგრამ მანამდეც ხშირად ხდებოდა. და მათ შორის გერმანიის ტელევიზია იქნება თუ სხვა მედია საშუალებები, ეს ძალიან ხშირად იმეორებენ ამას. სინამდვილეში მდგომარეობა არის დაახლოებით ასეთი. როდესაც ბოლშევიკები შემოვიდნენ, მათ ჰქონდათ ეგრეთ წოდებული ლენინური ეროვნული პოლიტიკა, ესე ერქვა საბჭოთა კავშირის დროს, რომელიც ყველა ხალხს პირდებოდა, რომ ისინი იქნებიან დამოუკიდებლები, თავისუფლები და ასე შემდეგ. როდესაც საქართველოში შემოვიდა წითელი არმია, თქვენ მოგეხსენებათ, რომ პირველ წელს უფრო სწორედ, 21-ში, 22 წლის დეკემბრამდე, სანამ საბჭოთა კავშირი შეიქმნებოდა, საქართველო ნომინალურად დამოუკიდებელ სახელმწიფოდ ითვლებოდა და ეს იყო საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. პროპაგანდა მიდიოდა იმაზე, რომ იყო რაღაცა მენშევიკური საქართველო. ამას სამწუხაროდ ჩვენში ძალიან ხშირად გაიგონებთ დღემდე. არა ის, რომ ეს იყო დამოუკიდებელი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, არამედ მენშევიკური საქართველო. ეს არის ძალიან უკვე ტერმინი, არის უაღრესად ცუდი, ეს არის საბჭოური ტერმინი, იმისათვის რომ თქვა და მენშევიკური საქართველოს შეცვალა ბოლშევიკურმა საქართველომ, მეტი არაფერი არ მოხდა. თითქოს არჩევნების საშუალებით ერთი პარტია შეცვალა, თქვა მეორე პარტია, მან ერთი პარტიის ჯერ კიდევ სოციალ-დემოკრატების ნაწილები იყვნენ თავის დროზე მენშევიკები, ერთმაფთან მეორე. და ჩვენ ძალიან ხშირად ამ რუსულ საბჭოურ ტერმინებს ვიმეორებთ, ისე რომ არ უფიქრდებით სიტყვებს. ასე რომ, რა ქვია, ნომინალურად საქართველოს 1922 წლის დეკემბრამდე ითვლებოდა, რომ დამოუკიდებელი საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. დაახლოებით ასეთივე ილუზია ბოლშევიკებს უნდათ შეექმნათ აფხაზებისათვის. როდესაც აფხაზეთში ჯერ მარტში, შემდეგ აპრილში იყო რაღაცა მოლაპარაკებები თბილისსა და სოხუმს შორის, იქ ჩამოყალიბდა არა ავტონომიური აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, არამედ აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, ყოველგვარი სიტყვა ავტონომიის გარეშე. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ მოკლე პერიოდში, სადღაც გაზაფხულიდან დეკემბრამდე 1921 წლისა, ნომინალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აფხაზეთი საქართველოსგან დამოუკიდებელი იყო. დეკემბერში დაიდო ხელშეკრულება საქართველოსთან და აიქედან გაჩნდა ეს სიტყვა სახელშეკრულებო რესპუბლიკა. დაგავორნაია რუსულად. სხვადასხვა ინტერპრეტაციები არსებობს, აფხაზების სხვა ინტერპრეტაციას აძლევენ, ქართველების სხვა ინტერპრეტაციას, რომ ესე იგი შემოვიდა საქართველოში როგორც რაღაცა ფედერალური ნაწილი ავტონომიად, თუ ეს იყო გაერთიანება ორი სუვერენული სახელმწიფოს. ეს რასაკვირველია სრული ილუზია იყო, ისე როგორც ილუზია იყო საქართველოს დამოუკიდებლობა, ასევე აფხაზეთის დამოუკიდებლობაც ილუზია იყო. რასაკვირველია, ეს ყველანი მოსკოვს ემორჩილებოდა, მაგრამ ასე ვთქვათ, აფხაზ ბოლშევიკებს და არამხოლოდ აფხაზები იყვნენ ეთნიკურად, არამედ იყვნენ ქართველებიც, ასე ვთქვათ, კოჭი გაუგორეს და
თქვეს, რომ აი იმის გამო, რომ მენშევიკები ასე ჩაგრავდნენ საცოდავ აფხაზებს, ამის გამო არის აფხაზეთი დამოუკიდებელი. მაგრამ მაშინაც კი, აი მოკლე პერიოდში, გაზაფხულიდან დეკემბრამდე, მაშინაც კი საქართველოს ბიუჯეტში იყო გაწერილი, თქვათ, აფხაზეთის დაფინანსების საკითხებიც. ასე რომ მაშინაც კი იყო ნომინალური. მაგრამ აი ამ დეკემბრიდან არსებობს ეგრეთ წოდებული დაგავორნე რესპუბლიკა. ისევ რჩება აფხაზების რაღაცა გარკვეული ნაწილი იმ ილუზიაში, რომ ეს არის რაღაცა დამოუკიდებელი რესპუბლიკა. მაგრამ ჩვენ არ გვჭირდება ამისათვის, ხო, დავიწყოთ ამის ინტერპრეტაცია, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ადვილად ნახოთ იმდროინდელი დოკუმენტები, თუნდაც საბჭოთა კავშირის დაარსების დეკლარაცია და ხელშეკრულება. ამ ხელშეკრულებაში ხა აფხაზები ძალიან ხშირად და რუსები დასაგვირველი ამბობენ, რომ აფხაზეთი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო შევიდა ჯერ ამიერკავკასიის ფედერაციაში და ამიერკავკასიის ფედერაცია უკრაინასთან, ბელორუსიასთან და რუსეთის ფედერაციასთან ერთად იყვნენ დამფუძნებლები საბჭოთა კავშირის. არც დეკლარაციაში, არც ხელშეკრულებაში სიტყვა არ არის აფხაზეთზე დაცდენილი. საქართველო წერია როგორც შემადგენელი ნაწილი ამ ამიერკავკასიის ფედერაციის, მაგრამ აფხაზეთზე საერთოდ საუბარი არ არის. ამიტომაც არ გვჭირდება ჩვენ ახლა დიდი დისკუსია, ჩემი აზრით, უნდა ავიღოთ ხოლმე იმდროინდელი დოკუმენტები და ჩვენებსაც და უცხოელებსაც ეს ვაჩვენოთ. ეხლა როდესაც ჩვენ არგუმენტაციას ვაკეთებთ ხოლმე იმასთან დაკავშირებით, რომ აფხაზეთი საქართველოა, ძალიან ხშირად ჩვენ ვიწყებთ არგუმენტების მოყვანას ანტიკური ეპოქიდან, შუა საუკუნეებიდან და ასე შემდეგ. ეს სრულიად ზედმეტად მიმაჩნია, დამაბნეველიც არის უცხოელებისათვის და საჭიროა, რომ აი სწორედ ესეთი კონკრეტული ფაქტები მოვყვანოთ. ისე როგორც მაგალითად 1920 წელს საქართველოსა და რუსეთს შორის მოეწერა ხელშეკრულებას ხელი 7 მაისს და იქ საქართველოსა და რუსეთს შორის საზღვარზეა საუბარი. ბატონო ლაშა, თქვათ რომ აი 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულებასთან მიხვედით თქვენც. აა აქ კიდევ ერთი საინტერესო ამბავია, რომ ჩვენ ნეიტრალიტეტი გამოვაცხადეთ მაშინ და ძალიან საინტერესო პროცესები განვითარდა, მაგრამ აი ამის ახსნა როგორ უნდა მოვახერხოთ, რომ ჯერ 1920 წელს ჩვენ გვაღიარეს აფხაზეთთან ერთად მაშინდელმა საბჭოთა რუსეთმა. ხო, არაფერ სიტყვა არ აქვს აფხაზეთზე, რასაც ისევ არის ის პროცესზე მეტიც ერთადერთი პატარა ტერიტორია, რომელიც საქართველოს აი ამ დამოუკიდებლობის ეპოქაში შეიძინა. ეს არის, რა ვქვია, ძალიან პატარა ესეთი ზოლი შავი ზღვიდან თებამდე. ფსოუზე, ხო? აი საზღვარი გავიდა ფსოუზე და არა როგორ მეხადირზე, როგორც მანამდე გადიოდა, როდესაც ადმინისტრაციულ დაყოფაში რუსული იმპერიისა და აი ეს პატარა ტერიტორია შეიძინა საქართველოს და ამ ეს სრული, ისე იგი, თანხმობა განაცხადა ამაზე რუსეთმა და გასაკვირი როგორც რუსეთისათვის დამახასიათებელია 1920 წლის ხელშეკრულება ისევე დაირგვა როგორც 1783 წლის თუნდაც გიორგიევსკის ტრაქტატი. და რა უყოთ აი რომ ვერ რუსეთმა. აი როგორ მივიტანოთ მაგალითად მე და ივანე ამ გადაცემამდე საუბრობდით იმაზე რომ უამრავი დამადასტურებელი ფაქტია მაგალითად საქართველოს კონსტიტუცია 1921 წლის, სადაც პირდაპირ წერია, რომ აფხაზეთი ავტონომიური რესპუბლიკაა, შემადგენლობაშია საქართველოსი, ბუნებრივია. აი ხა ნახეთ, რა ქვია, თუნდაც ეს კონსტიტუცია როგორც ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ საუბარი ახლა აი ამ სიუჟეტისზე თუ ვისაუბრებთ, ახლა ჩვენ შეგვიძლია საქართველოს უფრო ძველი ისტორიების მოვიმხროთ, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ახლა კონკრეტულ თემაზე, როდესაც არის ესეთი თანამედროვე რუსული სურვილი და ამის პროპაგანდას ეწევიან ისინი, აი ამ ბოროტმოქმედმა, ყველა დასავლეთებს გასაგებია, რომ ბოროტმოქმედია სტალინი, აი ბოროტმოქმედა სტალინმა ქართველმა წარმოშობით შეუერთა აფხაზეთი, რომელიც მანამდე თუნდაც დამოუკიდებელი ყოფილა, იგულისხმება ალბათ 1931 წელი შეუერთა იმას, რა ქვია, საქართველოს. სწორედ აქეთ კითხარი, რა ქვია, საბჭოთა კავშირის დეკლარაციასა ხელშეკრულებაში საერთო საუბარი არ არის აფხაზეთთან დაკავშირებით და საუბარია საქართველოსთან დაკავშირებით. შემდგომში არსებობს კიდევ ვთქვათ საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია, რომელშიც ასევე მხოლოდ მხოლოდ ერთი პატარა შენიშვნა და იმ შენიშვნაში წერია უკვე ცხადია, რომ ცენტრი ამ ტყუილებს, რასაც თავს ახვევს ქართველებს, აფხაზებს, ყველას არ უყურებს სერიოზულად, იქ პირდაპირ წერია, რომ ავტონომიური რესპუბლიკა. მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად ჯერ კიდევ არსებობს ეს დაგავორნა ერთ ხელშეკრულება.
ხო, მაგრამ სახელმწიფო არ აქცევენ ყურადღებას ცხადია. ოც რა ხდება ახლა 20-იანი წლების ბოლოს 30-იანის დასაწყისში? საბჭოთა კავშირში ხდება ტოტალური უნიფიკაცია. აი, თავდება ეკონომიური, ახალი ეკონომიური პოლიტიკა, იწყება ინდუსტრიალიზაცია, კოლექტივიზაცია, ასევე ხდება, ვთქვათ, ლიტერატურისა და ხელოვნების დარგში ყოველგვარი მრავალფეროვნების გაქრობა და შემოდის, რა ქვია, პოსტულატი, რომ 1922 წელს რომ სოციალისტური რეალიზმი ერთადერთი დოქტრინა საბჭოთა ლიტერატურის, ანუ ყველაფერში ხდება უნიფიკაცია. გერმანელებსაც გასაგები ტერმინი ვიხმართ, გლაიხშალტუნგია, ნაცისტური გერმანიის ტოტალიტარული რეჟიმის დროს, აი ეს მსგავსი ტერმინი. ყველაფრის უნიფიკაცია ხდება და აი ეს სხვადასხვა მცდელობები, რომ ავტონომიის სხვადასხვანაირი პირობები იყოს, რაღაცა გარკვეულ ზომებამდე დაყავთ. ეს არის ავტონომიური ოლქი, ავტონომიური რესპუბლიკა, იქ არის, რა ქვია, რუსეთში კიდე სხვა ავტონომიური ოკრუგი და ასე შემდეგ. ბატონ ლაშა. ხო. თქვენთან როგორც ისტორიკოსთან გარდა იმისა, რომ ისტორია უნდა გვიამბოთ, რასაც თქვენ ახლა აკეთებთ ჩვენი ეთერი, ამავდროულად მინდა გითხოთ ის, რომ ჩვენ მაგალითად მე როდესაც ურთიერთობა მაქვს ჩემს უცხოელ კოლეგებთან ან უცხოელ მეგობრებთან, ყოველთვის პრობლემა მაქვს საქართველოს ისტორიის შესახებ უცხოენოვანი აკადემიური წყაროების, რომ აი თქვენ რასაც წყვებით ინგლისურ ენაზე, ეს დაბეჭდილი მაგალითად, რა ვიცი, foreign policy-ში რაიმე მსგავსი რომ ვაჩვენო, ყოველთვის ამის პრობლემაა, ანუ აკადემიური კვლევები საქართველოს ისტორიის თარგმნილი უცხოენაზე. ანუ ეს გვიქნის ძალიან სერიოზულ პრობლემას, იმიტომ რომ ერთი არის, რას მოგვიყვებით თქვენ, მაგრამ მეორე არის, რომ რუსები ამას აკეთებენ ძალიან კარგად. უკვე დავამთავრებ აი ამ პატარა იმას. ანუ იმის თქმა მინდა, რომ აი ეს რაღაცა ცდელობები საბჭოეთის, რომ ყველა ერი და ეროვნება დამოუკიდებელია და ასე შემდეგ, ფაქტობრივად, რა ქვია, დამთავრდა 20-იანი წლების ბოლოს 30-იანი წლების დასაწყისში და ამიტომაც არ არის გასაკვირი, რომ აი ესეთი რაღაცა განსხვავებული სახელი, როგორც იყო აი სახელშეკრულებო რესპუბლიკა, დაემებს ამაზე თავი ლაპარაკს და ის რეალობა, რომელიც სინამდვილეში იყო და კიდევ ერთხელ მიმემორა, რომელიც არის საბჭოთა კავშირის პირველ კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ ავტონომიური რესპუბლიკაა და სხვათა შორის იქ თუკი აი რაიმე რანგს აქვს მშობა, ჯერ აჭარის ავტონომია წერია და მერე აფხაზეთის ავტონომია. ანუ არაფერი ჩამონათვალს თითქოს მშობა არ აქვს, მაგრამ ანბანის მიხედვითაც ჯერ აფხაზეთი უნდა ყოფილიყო რუსულში, ხო? და შემდეგ აჭარა. და ესეც კი არ არის გათვალისწინებული. ანუ აი ამ რეალობას გაოსწორეს თვალი და თქვენს რომ აღარ არის ეს დაგავორნა რესპუბლიკა არის. აი ეს მოხდა მხოლოდ 1931 წელს, რომელზედაც აქვთ ხოლმე ასეთი ნაზრევი პროპაგანდისტული, რომ აი თითქოს მოხდა რაღაცნაირად დასუსტება ავტონომიურობის თუ დამოუკიდებლობის აფხაზეთში და შეუერთდა ბოროტმოქმედმა სტალინმა საქართველოს. ეგეც ხო ერთ-ერთ პრობლემაა, რომ სტალინური რეპრესიები საქართველოსაც მაინდამაინც კარგად არ ახსოვს, ეხლა სტალინის კეთილი ხელი ჩვენ არ შევხვდებია, ხო? ანუ ესეც კი არაა გამოკვლეული და თარგმნილი ევროპელებს. მთელი პრობლემა არის მართლაც ის, რომ ერთი, რა ქვია, ამაზე ძალიან ხშირად გვისაუბრია ჩვენც კი, აჭარის ტელევიზიაში მაგალითად იმასთან დაკავშირებით, რომ საბჭოთა კვლევებს პრინციპში არავინ არ ეხმარება და ეს არის ინდივიდუალური, აი როგორც მაგალითად ჩემს მიერ თანადაარსებული სოლაბი საბჭოთა კვლევების ლაბორატორია, რომელიც აი ცდილობს რაღაცა გააკეთოს, მაგრამ ეს არის, ასე ვთქვათ, კერძო ინიციატივები და საკუთარი ენერგიის, საკუთარი თანხების ძალიან ხშირად ძალიან ცირე უცხოური დახმარებით ზოგჯერ ხარჯვა და ამაზე სახელმწიფოს არ აქვს არანაირი ინტერესი, რომ რაიმენარი სერიოზული საბჭოთა კვლევები ჩატარდეს. ეს გამოგვადგენდა თუნდაც იგივე აფხაზებთან მიმართებაშიაც, რომ თუნდაც მათთვისაც, იმიტომ რომ ეს აფხაზები ჩვენი თანამოქალაქეები არიან და მათაც უნდა გაარკვიონ რეალური ისტორია და არ უნდა იყვნენ აი რაღაცა ძველი ილუზიების ტყვეობაში. რასაკვირველია, ძალიან სერიოზული პრობლემა არის ის, რომ აი ნახეთ, ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ბოროტმოქმედა ვიღაცა ვთქვათ უცხოელმა ჟურნალისტმა არასწორად მოყვა საქართველოს. არ არის სწორი დამოკიდებულება. გეკითხებით, სად უნდა წაიკითხო სხვა ინფორმაცია? თქვენ კითხვას პასუხობ. სად უნდა წაიკითხო სხვა ინფორმაცია ამ უცხოელმა ჟურნალისტმა? კითხულობს სწორედ რომ რუსების პროპაგანდის გავლენის ქვეშ შექმნილ სხვადასხვა წიგნებში,
და ან თუნდაც ინტერნეტში. აი ავიღოთ მაგალითად ისეთი რამ, რაც ჩვენც კი ხელი მიგვიწვდება, ეს არის ვიკიპედია. ვიკიპედიაში თქვენ წაიკითხოთ რუსულად, ინგლისურად, გერმანულად, ფრანგულად, რა ვიცი, ხელმისაწვდომ რომელიმე ენაზე თქვენ რომ წაიკითხოთ რა წერია, თუნდაც აფხაზეთთან მიმართებაში და ასე შემდეგ, თქვენ ნახავთ, რომ არის სუფთა რუსული ზღაპრებით გაჯეჯგვილი ეს ინფორმაცია. არა და ჩვენ შეგვიძლია, რასაკვირველია, რომ რაღაცნაირად ჩვენი ხედვა იქნება, თუ აი სწორედ როგორც მე დავწერე, თუნდაც Facebook-ზე დოკუმენტებზე მიუთითოთ, რომ ის კი არა, რომ ჩვენ გვენდეთ და სხვას არენდოთ, არამედ რას ლაპარაკობენ დოკუმენტები, რომ ვაჩვენოთ ამ ადამიანებს. არაფერს არ ვაკეთებთ ამ ხრ. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, აი თქვენ ამბობთ წიგნები გამოვიდეს. წიგნები შეიძლება უფრო რთული საკითხია. მე მქონდა მაგალითად სწორედ ამ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის წინა პერიოდში მოლაპარაკებ ერთ-ერთ გამომცემლობასთან, რომ რაღაცა პატარა საქართველოს ისტორიაზე დამეწერა წიგნი. მაშინ იმათმა მითხეს, რომ საქართველო ძალიან პატარა, გონდა ეს არის 5-6 წლის წინ ხდება. საქართველო ძალიან პატარა, მოდით იქნება ამიერკავკასიაზე დაწეროთ და მე უთხარი ამიერკავკასიაზე დავწერო სომხებისათვის აზერბაიჯანში შეიძლება მისაღები არ იყოს სიტყვა, რომ ქართველია და ქართული ხედვა აქვს მათი ისტორიისა, მიუხედავად იმისა, რომ საგურელე შევეცდებოდი, რომ ნეიტრალური ყოფილიყო, მაგრამ ყოიცით, რომ დაახლოებით ასეთი მდგომარეობა ახლა ჩვენთან ყველანი არგუმენტაციას სადღაც წარმოუდგენენ, წარსულში იღებენ, აი მაგალითად როგორც ახლა აზერბაიჯანული ძეგლის ალბანური ძეგლია დავით გარეჯა. იმაზე კი არა საუბარი, ალბანური ძეგლია თუ არ არის ძეგლია, რომელიც არ არის სასაკურველო ალბანური ძეგლი. არამედ საუბარია იმაზე, რომ საერთოდ აბსურდულია, რომ რაღაცა ანტიკური პერიოდის არგუმენტაცია მოიყვანო დღეს. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას. აი ეს არის პრობლემა, როდესაც ჩვენც ვერევით ამიმაშ და გაუთავებლად სადღაც შუა საუკუნეებში იმის იქით მივდივართ და არქეოლოგიური გათხრების მონაცემების გამოყენება. არა, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მაგალითად აფხაზეთ დაკავშირებით არის საბჭოთა პერიოდზე საუბარი, ხო? და მაშინ იმ გერმანელიცაც უფრო გასაგები იქნება, რომ ძალიან ადრე დავიწყოთ, არამედ დავიწყოთ ახლა და აუხსნათ აი ესე როგორც რაღაცა გარკვეული დოკუმენტების მოშველია. მაგრამ აი ვიკიპედიას რო დაუბრუნდეთ რა, ჩვენ შეგვიძლია რასაკვირველია ჩავასწოროთ რაღაცები, მაგრამ ამას ერთი ალბათ საერთოდ რაღაცა ინიციატივიანი ქართველები არაკეთებენ იმის გამო რომ ეზარებათ, მაგრამ ამავე დროს შეუძლია სახელმწიფომ ცოტათი მაინც ხელი შეუწყოს ამას. აი მაგალითისათვის ვიღაც X ადამიანს თუნდაც ვიკიპედიაში რომ აქვს რაღაცა რედაქტირების გამოცდილება, მასაც არ აქვს ხელმისაწვდომი ცნობები ამასთან დაკავშირებით. აი აქ არის სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვანი როლი სახელმწიფოს. თქვენ რომ ნახოთ, აი მაგალითად თურქული, თუნდაც საგარეო საქმეთა სამინისტროს ხაც რამდენიმე წლის წინ ამახ დაანახი, ან კულტურის სამინისტროს საიტი. თქვენ ნახავთ, რომ აი ისეთ თემებზე, როგორც არის მაგალითად სომხების გენოციდი, ან რაღაცა არის იქ კითხვები და პასუხები და იქ არის, რა თქვა, ნაჩვენები როგორ უყურებენ ამას ოფიციალურად, როგორ უყურებს ამას ოფიციალური თურქეთი. ძალიან კარგი იქნებოდა და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ სულ ცოტა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ან მაგალითად ამ რეინტეგრაციის სამინისტრომ, ან იგივე კულტურის სამინისტრომ და ასე შემდეგ კონდეს აი ასეთ კითხვებზე, რომელსაც ნებისმიერი უცხოელი, არამხოლოდ ჟურნალისტი, არამხოლოდ მედიის თანამშრომელი დასვავდა, არამედ კონდეს ესეთი მოკლე პასუხები და ამითი გაუწიოთ პროპაგანდას რუსულს წინააღმდეგობა. ასეთ დღესდღეობით ვერაფერს ვერ წააღწევთ. ეს კი იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და აი აქედან როდესაც ეს იქნება ძალიან მოკლე და კონკრეტულად, ნაჩვენები ძალიან ადვილია, რომ მე ეს იგივე თქვა ვიკიპედიაში იქნება სხვადასხვა ენებზე თუ ასე შემდეგ ჩაასწორდეს და ჩაასწოროს ვიღაცა. ეს ბატონ ლაშა, თქვენ რაც თქვით, ბუნებრივია, მნიშვნელოვანია, თუმცა მეორე ნაწილი არის ისიც, რომ უნდა კონდეს მკვლევარებს, ისტორიკოსებს წვდომა ძალიან ძვირფას მასალაზე. მე მახსოვს პირადად რამდენიმე თვის უკან ქონდა თქვენთან საუბარი აი ამ არქივების ხელმისაწვდომობის შესახებ, თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით ერთი დოკუმენტის გამოთხოვაც რა აღირს. აი ამ მიმართულებით თუ გადაიდგა რაიმე ნაბიჯი, რომ ვისაუბროთ? არანაირი ნაბიჯი არ გადაიდგა, მაგრამ აი ამ ისე რომ ვთქვა, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუნდაც იგივე აი ამ თემასთან დაკავშირებით, სტალინი, აფხაზეთი, საქართველო, რაც ხელმისაწვდომია, ისიც კი საკმარისი არის, თუ კარგად ჩამოვაყალიბებთ ამას და ეს მეტნაკლებად შევეცადე აი Facebook სტატუსში, რომ თან იმის წარმოდგენს, საკმაოდ კარგად ვიცნობ გერმანელებს, საკმაოდ კარგად ვიცნობ ევროპელებს, რა იქნება მათთვის მისაღები, ხო? რას უფრო უკეთესად გაიგებენ. აი ასე ეს ხელმისაწვდომია, რასაკვირველია ჩვენ საქართველოში
იგივე ვთქვათ, ჩვენ მეზობლებთან ურთიერთობაში, იგივე ჩვენი ქვეყნის თანამოქალაქეებთან, როგორც აფხაზები და ოსებია, ძალიან ბევრი პრობლემები უნდა ჩავატაროთ. იგივე მაგალითად საბჭოთა კავშირის უკეთესი შესაძლებლად რომ გავიგოთ, აი როგორი დამოკიდებულება იყო სტალინსა და საქართველოს შორის მაგალითად. რაიმე განსაკუთრებულობა სწორედ სტალინის ქართლობის გამო ჰქონდა თუ არა საქართველოს? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა. სწორედ ამაზე განსაკუთრებულობა ჩავატარო და ამისათვის სახელმწიფო არამც თუ არ უნდა უშლიდეს ხელს, არამედ ძალიან ხელს უნდა უწყობდეს მკვლევარებს და იყოს დაინტერესებული. და ვამბობთ აი ესე იყოს, მაგრამ ფაქტია რომ არ არის დაინტერესებული და მე ვფიქრობ, აი ახლა, როდესაც ესე გამწვავდა ურთიერთობა, ისე თავიდან გამწვავდა ურთიერთობა რუსეთთან, უცებ ხედავთ, აი ხან პუტინი გამოდის ამას ამბობს. მე ვხედავთ, რომ ამ პუტინისტურ ნარატივს ვიღაცა ჟურნალისტი იმეორებს და სულადაც ართული, მართლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დამნაშავეთ ამ ჟურნალს. დამნაშავები ჩვენ ვართ, რომ არ ვაწვდით მათ სწორ ინფორმაციას. დამნაშავები ვართ ჩვენი უსაქმრობითა და იმითი, რომ არ გვაქვს საშუალება. ხა მე პირადად ინდივიდუალურად რასაკვირველია, ბევრ უცხოელ ჟურნალისტს ვხვდები და რასაკვირველია, მე ვცდილობ, რომ მათ აუხსნა ეს ის, მაგრამ ესე ვერბალურად ახსნა, ან თუნდაც ჩემი რაღაცა სტატუსებით ახსნილი არ არის. ამას უნდა მიხედოს სახელმწიფომ. თუ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ჩვენ გვაინტერესებს ტერიტორიული ინტეგრირებულობა და იმის იმედად არ უნდა ვიყოთ, აი ძალიან ხშირად გამიგონია მე ჩვენთან ამბობენ ხოლმე, რომ კი, მაგრამ ახლა ევროპა და დასავლეთის ქვეყნები, ისე როგორც არა მხოლოდ დასავლეთის ქვეყნები, ქვეყნების აბსოლუტური უმრავლესობა აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ეს თითქოს და საკმარისი იყოს. არა, არ არის საკმარისი, იმიტომ რომ აი ამ მუდმივი გამეორებით რუსების მხრიდან ყალიბდება გარკვეული სტერეოტიპები თავებში ადამიანების, რომლებიც ამაში ისე ვიმეორებ, დამნაშავეები არ არიან. ყალიბდება რაღაცა გარკვეული სტერეოტიპები, აი ხედავთ, რა ქვია, საქართველო თავის დროზე რა ქვია შეიერთა ეს აფხაზები და მაგალითად რა ქვია დაჩაგრულები არიან, ასევე მაგალითად ჩაგრავდნენ ოსებს და აი მაგალითად პუტინმა თქვა რომ გენოციდი მოგ გადაასახლა სინამდვილეში ან ქართველები. გადაასახლა კი ბატონო, ისიც თუნდაც რა ქვია გადაასახლება ხდებოდა. მე არ ვიცახი რომ გავაყალბოთ ისტორია ისე როგორც აყალბებდა საბჭოთა კავშირი, ისე როგორც აყალბებს ის. არა, ძალიან შეიძლება არასასიამოვნო მტკივნეულ თემებზეაც მოგვიწიოს საუბარი, მაგრამ ამ ტკივილის გარეშე ჩვენ ვერ განვიწმინდებით აი ამ საბჭოური ნაგვისგან. ნამდვილად ჩვენ არ გვექნება არც მორალური უფლება რომ რა ქვია ვთქვათ რომ აა პუტინია მარტო მტყუანი. არა, ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს აი ესეთი ჩვენ საბჭოთა კავშირიდან დაგვიტოვა და პუტინი ამას იმეორებს, ეგრეთ წოდებული პატრიოტული ისტორიოგრაფია. ეს იმას ნიშნავს, რომ ცუდი არ უნდა ვთქვათ, მხოლოდ კარგი უნდა ვთქვათ და ისე უნდა ვილაპარაკოთ, როგორც ჩვენთვის არის მომგებიანი. ჩვენ თუ გვინდა რომ ნამდვილად ვიცოდეთ ჩვენი ისტორია, ჩვენ ამ ისტორიას თვალიც უნდა გავუსვათ. ეხლა ბერიას დროს მართლა ხდებოდა აფხაზეთში ჩასახლება ადამიანების. კი, მაგრამ ხშირად კონტექსტზე ამოგლეჯილად გამოიყენება ხოლმე. კი, მაგრამ მანამდეც იყვნენ ქართველები. ის არის საკითხი, როგორ უშლიდნენ ქართველებს მაგალითად რუსეთის იმპერიაში იქ დასახლებას და ამის გამო შეიქმნა იქ სხვა დასახლებები. რას ვერჩით ახლა მაგალითად, რა ქვია, ესტონელებს ან სხვებს, რომლებიც იქ ცხოვრობენ. ეს იმპერიოში ჩასახლეს თორემ მუჰაჯირობის შემდეგ, ხო? ადამიანები იქ და ხდებოდა ამ ტერიტორიების ათვისება. ისე როგორც მაგალითად რუსეთმა აითვისა და ვინმე თუ რამე გენოციდზე ლაპარაკობს, რუსებმა უნდა ილაპარაკონ პირველ რიგში იმ გენოციდებზე, რომლებიც მათ მოუწყეს უამრავ რუსეთში მცხოვრებ ადამიანს და ერებს, მათ შორის განსაკუთრებულად ცხადად და ჩვენთვის უფრო ცნობილია ჩრდილოეთ კავკასიელებს და მაგალითად ის, რომ სრულიად გაწმენდილი არის ჩერქეზული ტომებისაგან შავი ზღვის სანაპირო რუსეთის, საიდან არის ასე გაწმენდილი თუ არ მოუწყეს ამ ხალხს გენოციდი, როდესაც მილიონობით მართლა ჩერქეზული ტომების წარმომადგენლები განადგურებული იქნა ან იძულებული იქნა რომ წასულიყო მაგალითად თურქეთში და უკვე გზაშიც უამრავია დაღუპული, ხო? ჩვენ რა თქმა უნდა კიდე გვექნება დრო რომ ამ ყველაფერზე ვისაუბროთ დღეს. ასაკურველი ძალიან ისაკითხებია, მაგრამ მე იმაზე მიდოდა მხოლოდ დღეს ყურადღება გაგვამახვილებინა, როდესაც უცხოელებს ვთხოვთ, რომ უკეთესად იცოდნენ საქართველოს ისტორია, ჩვენ ამისათვის არაფერს არ ვაკეთებ და ის იღებს იმ ინფორმაციას, რასაც რუსეთი აწყობს. არა მარტო უცხოელებმა რომ იცოდნენ, არამედ არც იმის ვაკეთებთ, რამეს ქართველებმა ვისწავლონ წესიერად, ვისწავლოთ ჩვენი ისტორია. აი სკოლის სახელმძღვანელოებია ძალიან კარგი მაგალითი ამის. როგორ ისწავლება დაჩეხილად საქართველოს ისტორია კონტექსტუალური კავშირების გარეშე. თემებს, რომლებიც აქტუალურია, ყოველთვის უნდა გაეცეს ხოლმე რაღაცა კომპეტენტური პასუხები. საკმარისი რაოდენობით წესიერი და კარგი ისტორიკოსები ყავს საქართველოში
იურისტების ყავს საერთაშორისო სამართლებრწმოდნეების, რომელსაც შეუძლიათ, თუ კი აქ იქნება სახელმწიფოს ნება, მოკლე კონკრეტული ხარტი პასუხები გაეცეს დოკუმენტებზე დაყრდნობი და არა რაღაცა როგორც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე რაღაცა გაუთავებელი ბლაბლა იმასთან დაკავშირებით რომ აკარგები ვართ ქართველები და როგორც უდები არიან სხვა. არა, დოკუმენტებზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია დღესაც გავცეთ პასუხი და რასაკურველი კიდევ უფრო მეტი კვლევებია საჭირო განსაკუთრებით მე-20 საუკუნის საქართველოს ისტორიაში რა იყო ტოტალურად გაყალბებული ისტორია. დიდი მადლობა ბატონო ლაშა, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემებზე ჩვენ შემდეგ ეთერებში დღეს დაგემშვიდობებით და მადლობა დაბადებისთვის კიდევ ერთხელ ჩვენთან სალამი აჭარის ტელევიზიის მაყურებლებს. მადლობა, მადლობა კიდევ ერთხელ. ლაშა ბაქრაძე ისტორიკოსი იყო ჩვენი სტუმარი.